ძალიან ძნელია დღევანდე დღეს ვისაუბრო შერმადინ ქალდანზე, რადგან ჯერ კიდევ ყველაფერი სიზმარი მგონია, სხვა არაფერი. ისეთი ამინდია დღეს, რომ მე პირადად სიჩუმეს მოუხმობდი. გასახსენებელი და მოსაგონარი ბევრი მაქვს. ეს ჩემმა მეგობრებმა ძალიან კარგად იციან. ამაზე სხვა დროს ვისაუბრებ. დღეს მძიმე და ცრემლიანი დღეა ჩემთვის და ყოველი თქვენთაგანისთვის. რამე თუ ამ ბოლო გზაზე ვაცილებთ შერმადინ ქალდანს, ნახტ ბოეს და ნახტ კაცს. დავემშვიდობები მისივე ლექსით. ეღარ გავიგე სოფელი ესე, ჭრიან მუხას და ცვივან ამფოტვი, ხვარცლის მაგივე თუ იფქლი თესე, ან ჯილდოგერისა ეშაფოტი. დღებუდა მზის და სინათლის მძებნელს ირგული კუპრივი ჩამოგდის ღვარი, აქ ხომ ციხის და ტაძრის მშენებელს ორივეს ქვია ხუროთ მოწყვარი. საგასახართა ქვასთან მდგომელი მეცვარ და საით როგორ მისანო, მითხარი ართი სასჯობს რომელი, რომ შემდეგ მხარი აღარ ვიცვალო. თუმცა მგელოს და ისმის გალობა არ დაბრუნების გზავერ ცავშალე, სხვასავით უცდი მეწვთის წყალობას და დუმილისთვის ვარ დამნაშავე. არჩევანია, რადგანაც გზათა ცოდვილი მიწად სანამტრიალეს, უხილაო და მხრობელ ვარსთა შეუსხო გზებზე მოხეტია.